redakcijom iz partnerija ჟურნალი ოკეი. ჟურნალი ოკეი ქართულად. ცნობილი ადამიანების ცხოვრების ყველაზე საინტერესო დეტალებზე. ჟურნალი ოკეი ქართულად. პრესის გავრცელების ყველა წერტილში, მთელ საქართველოში. მარაოროს თავიორს. ეს არის გადაცემა გარდერობი და მე ვარ მისი წამყვანი ნინა კრიალაშვილი სრულიად ახალ ამპლუაში. დღეიდან კვირაში ერთხელ ზუსტად ამ დროს ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს და ერთად შევიხედებით ცნობილ ქართველების გარდერობში. ამბობენ გარდერობი ცხოვრების წესია, ადგილი, სადაც ყველაზე კარგად ჩანს ადამიანის გემოვნება. აქ ყველა ნივთი მფლობელის სტილს, პროფესიას, აღნაგობას პროპორციებს და ხასიათსაც განსაზღვრავს. ამ ლოგიკას მიყვებით, ცნობილი ქართველების გასასნობად საუკეთესო გზა შეგვირჩევთ. მაშასე, დავიწყებთ. დღეს გარდერობის კარს გაგუღებს ძალიან ლამაზი და სექსუალური ქალბატონი, რომლის გულის კარის გაღებაზეც ყველა ქართველი მამაკაცი ოცნებობს. დღევანდელი ჩვენი მასპინძელია შორენა ბეგაშვილი. გამარჯობა. მოდი, გელოდებოდი. ლამაზი სახმათი, მოდი დაგათვალიერებინე. დაგათვალიერებინე. რა გავა. ეს ხადგილას გადაჭიქი. წადი, წადი, ოკეთო. არ გიგებს გადმოხედი აქ. აქ გადმოვედი, რამდენიმე თვეა. შენი გემოვნებით გააკეთე? ხო. თითეული დეტალი რაც არის, დადიოდი ელიავაზე. კი, ყველაფერი ელიავაზე წილოში. აი რომ ხდებიან გეხვეწები მომიტევები. რომ ხდებიან, შენ გონია ცნობე და შენ გონია ესე რაღაცი ამისთანა რომ ერთცნობე მითხარი. აა, ეხლა მითხე მე ვეღარ წავალ კიდე რაღაცა. მე რაღაც მე მოგიგონებ კიდე რაღაცას. აა, პირბადე მაქვს. მართლა? რატო? იცი, არ მინდა ახლა განაისრო აი შორენ ბაზრობაზე დავის. არა, უბრალოდ დრო დავკარგა. აბა მოდი ფოშვილო ფოტო გადაიღე. აბა შვილო იქ რა ხდება? ვანიკო როგორი ბიჭია და აი არ შემიძლია. თუ გიყიდია ბაზრობაზე დასაცავს. ხო, როგორ არა? მე საერთოდ ბაზრობაზე მუშაობდი რამდენიმე წელი. და რა სწიფდი? აი ესე იგი საკანცელარო მაღაზიაში მუშაობდი, ვალუტის ჯიხურში. ეს რა არის? კაბაკაცია თუ ხალათია, რომ შეგაკეთე? ეს არ ხალათი, კაბა სახში ყოველთვის ესეთი გამოწყობილი ხარ თუ ეხა უბრალოდ ვიცი რომ მე მომდი. იცი ეხა მაკიაჟით სახში აღზრო ხომ. ხო. არც ფეხზე არ მაჩია, ზირთეთ ფეხშველ აღარ. მაგრამ ხალათი, ხალათი მიყვარს ესეთი რაღაცნაირი. ანაირი, არა ისეთი ხალათი. აი დიდი, როჯადი. არა, მიყვარს ლამაზი. კომპლიმენტი მაგარი გაგაცნობ თავს, ხო? როდის აღმოაჩინე რომ გქონდა ესეთი ლამაზი ფორმები, რომ მოგინდა ხაზი გაგესვა და გამოგეჩი. პირველად მე მგონი საერთოდ ჯაუძმელი გამოვშთი, ესე გამიცნო საზოგადოებამ. თუმცა ეს აის მიშენიემ შვენიერი გათვლა იყო. მინდა გითხრათ, რასაც ძალიან ბევრი ვასკოლ მიმართავს. ალბათ აღარ უნდა გიქნებოდა თუ არა მოდის ტენდენციებს. გინდა შემოხედო უკვე შენ გარდერობში. სადღა? და აი გული უნდა გამისკვდეს და ხამე აღარ უნდა გამიძინოს. არა, იცი რა, შეიძლება უფრო ბევრი გონია, იმიტომ რომ გონია თუ რაც ეკრანზე მაცო ყველა კაბა მე მაქვს. აბა ის აქვს კაბა. არა, კაბა რჩება მაღაზიას. ა ან ის კაბები ხო რჩება მაღაზიას. ის ჩემი არ არის. წამ. აი ეს არის ჩემი დუ. ой, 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 რები დავინახე. შეხე ჩანთებს. ხო, ჩანთები არის ჩემი სისტემა. მაგრამ ძალიან მალე მეზრდება. სასწაულად მალე. მე სასწაულად მალე. სამი გავს მე. ჩემ დას ჩემს მე არ ვიცი, ეგრევე გამაქვს სახლიდან. და არ გენანება ეს ძვირად ღირებული. არა, ჩანთების გაჩუქება. ეს ნამდვილია, ორიგინალია. ნამდვილების ნამდვილები. უნამდვილესი ეს ეგრევე მიხოდი იყიდე თუ შეკვეთა მე. არა, არა, ამას ეს ეს ხო ვერი. ეს ვერი. თორე ეს ფერი არ მინდა. და
საფერი გინდა რა საფერი მინდა და მინდა და მუქი მწვანე ეს არის ჩემი საყვარელი ჩანთა აი ამ ჩანთას ყველაზე ხშირად ეს მიჭიროს ეწყობა კიდეც გვერდები ორიგინალია გაფორჩკნული ორიგინალია მეკითხები ორიგინალი თუ ეხლა დაღარ დაკვდება მაშინ აუ აი ეს არის ჩემი საყვარელი ჩანთა თეთრი პითონის ჩანთა ვერსაჩი ისე მიყვარს ყველაფერზე ეს მიჭიროს მალე ამას დამიწერენ მარტო ერთი ჩანთი და ის უნდა გავაკეთო ძალიან მიყვარს აი იყო რა კომფორტულია ვერსაჩის ფეხსაც მე ვუყიდე მაგ ჩანთას ისეთია რომ ყოველდღე ვერ ჩაიცმა ეს თუ ეკრანზე არ ხარ ან სცენაზე ამის ჩაცმა ნუ ახლა ყოველდღიურად აი ცოტა ყველა ძირით ვერ ივლი კიდე რომელია აქედან შენ ეს მეცადე რა ვიტყოდ მაგრინი ეს მაგრინის თავიდა რომ შემოვიდა გახსოვს ეს ენი რომ მიიცი ამაში მითხარი რამდენი მილიონი თავი არ ვიცი მე არაფრის ფასები არ ვიცი, იმიტომ რომ არც გკითხულ, რატომ დავიკითხო ფასი რა ღირს? ანუ ესეც არ ჩვენ დავიკითხე. ესე იგი, დაიმახსოვრეთ მაკვინი. ჰერმესი. ოღონდ ეს ფერი არა. კარგი ფერი. მე მწვანეს თუ მაჩუქებენ გაგიცი. მუქი მწვანე, ოქროსფერი ბალთებით, ოქროსფერი ბალთებით, მუქი მწვანე. ჩემთვის პერსონალობა არ აქვს კარგი. Ну, აქ არის ერთი შანელი, მეორე შანელი, გუჩი. Gucci Chanel ეს აბა პლაჟზე დადიხართ არის ციწონე ამით პლაჟზე ეს არის ეს Dolce & Gabbana შანთა რომ ახალი მოდელია ეს ჩემი შვილი თამაშობდა დაი აქუსია ახლა პასტა და მე ვეღარ ვიჭერ ეს არის ჩემი სისუსტე მე სხვა არაფერი არ მინდა რამდენი სათვალე გაქვს? რომელია შენ? ხო, ესე შენ. ბევრი, იმიტომ რომ ამოჩემება ვიცი სათვალისას. რომელია შენ ახლა ამოჩემებული სათვალე? აი ეს. მინდა გავაკეთო. გიხსერო. გიგულ ხოლმე ყოველ დღე. ეს არის Dolce & Gabbana. Dolce & Gabbana, აღარ ძალიან არ მიხდება. იმიტომ ვიყიდე რომ ვარდისფერი იყო და მამაზე. იცი რა, არსებობს ნივთები, რომელიც ისეთი მოდურია, რომ არ არის საჭირო. აქსესუარები. არ არის საჭირო გიხდებოდეს? მეც მომწონს. ყველაზე გიჭირეთ ეს როცა მაკიაჟი არ მისია და ისე მინდა რომ ცოტა არ მიცნო. ცოტა არ მიცნო. ოღონდ რაღაც მასწავლებელს დავაქვს. ხო, მასწავლებელს კი, იცოს კმეცე და რაღაცა უშვია. ხო, ვერ ხედავ. აუ რა კარგად წმინდა ნატურები აქვს უკეთრად ნინა მასწავლებელ დღეს ბოტანიკა შესაძლებელი როდის გვიგრება სუ შესვენება ნინა გაკეთებულა პარტია ფარე გარ არ ნამდვილი ანუ ნუ გადმოვიღე ეს კაი ფეიქია კაი ყველა ბაესთან ფეიკად ეს ფეიკი მე არ მომჭერი. ეს არის სვაროვსკის საათი. აბა საათიც ისაიდან მაქვს? აბა საათი დღეები მუშავე სვაროვსკის მაღაზიაში. და დღის ბოლოს მაჩუქეს აი ეს და აი ეს საყურეები. ძალიან ამაზე მინდა გითხრა ძალიან ძვირი ამ ბრენდს აქვს მსგავსი ფორმის. ხო, ანუ ანალოგიური აქვს შექმნილი. ძალიან ლამაზია, ოღონდ. კი, ყველაფერს უხდება. ოღონდ ისე მიყვარს ეს საათი, ჩემი ნამუშევარი. ეს რა კამარია მითხარი? ვერსაჩის კამარია, ეს მე ვიყიდე ბათუმის მაღაზიაში. უბრალო კაბაზე რო გაიკეთო. არის ძალიან ლამაზი. აი ხა მაგათ რაღაც ფეხზე რო ჩაიცო, უკვე საღამოს უკვე შეგვიძლია სადმე ზავიდე. ალე ხა მომიყევი 6 საათი. ეს საათი. ეს არის როლექსი. ეს არის როლექსი, რომელსაც არ ვიშორებ. ძალიან ძნელია როლექსთან განშორება. არა, რა, იცი რა არის, ყველაფერს უხდება, ხო? ლურჯია, ვერცხლისფერი და ოქროსფერი. აი, ეხლა იფიქრო, ეს ფერები ცოტა ერთად რაღაცნაირია, მაგრამ ყველაფერს უხდება. საჩქარია თუ იყიდე? ეს საჩქარია. ხო, მაგი რო ვიყიდოთ, ჩვენ რამდენი წელი უნდა ვიმუშაოთ? ეს სვაროვსკი. ხო, არა, ძალიან ამაზია სვაროვსკი, რომელიც გასთეთ როგორც და კი, აი ეს სამიჯური მაგალითად არის რაღაცა. თითქოს ბრილიანტია, თითქოს რაღაცნაირი
აი მე მინდა ზუსტად სამხელა ბრილიანტი. აუ მე მინდა იცი როგორი მოიცადე განახტა. აი ეს არის სანამ ეს ბიჭედი არ მეკნება მე არ გავთხოვდები. ესეთი მინდა ზუსტად ბრილიანტი. ასე კი. ეს ხო შენ ხომ გვალი გიკეთია? Ну, ეგეთი არ მინდა. კუთხეთსაც არ ვიტყოდი უარს. მე მინდა აჩვენე. ჩემ მესიჯია? წადი ნახე ვინ გირეკავს დაამაინტერესებს. აი ეგება კურიერია მოგიტანეს ეგეთი. ესე ბრილიანტი უნდა იყოს ოთხკუთხედი, დიდი. აი ასეთზე უარს იტყვი? არა, მრგვალი არ მეყვა. ანუ არ გაყვება. აი რომ გიჟდებოდე იმ კაცსა და მოგიტანოს ასეთი მრგვალი. არა, არა, მესიჯი არ იქნება, არა. დაუნახო მესიჯი მომწერა. პროფესორია ჩვენი შორი. აი მე ძალიან საშინელი ხასიათი მაქვს. არ მჯერა. ვინ არის მოყევი? აა, ნისა, ჩემი შვილი, რომელმაც ჩამოაჭრა ბარათიდან ფული. აი, არო, რა არის ესეთი აქსესუარი, რაზეც ვერასოდეს უარს ვერ აქვს. Ну, ეს არის 1 საათი. სათვალე. აჰა. კიდე? არის სხვა რაღაცებზე ეს ქართულება არ მო. ეს მეხედვით არ ჩავ კონკრეტ ფასებს მიპასუხე და მე სიმაღლეს. მე ცუბრ მაღალია. მოკლედ ერთხელ სადღაც ეწერა ძალიან ბევრი ვიცინე რომ შეჭამა ამ შორენა მე ხლა ერთ სულიეთი და იგივე ფეხსაცმელები აცვია ეხლა რას გას ფეხსაცმელი თუ რაღაცებს ამბობდა მარტო მე მივხვდი მგონი რა გეცო იმიტომ რომ მეც დაახლოებით შენი სტილის ფეხსაცმელს ვიცხამ აი რატომ გქოს ეს ერთი ფერის ფეხსაცმელი იმიტომ რომ ეკრანს უხდება იმიტომ როცა გაშია ჭრელი კაბა ეს მაგრამ შორიდან ეხა ეს და ეს ერთნაირია. არ არის ერთნაირი. ანუ ძალიან ესეც ერთნაირია შორიდან. არ არის ერთნაირი. და ისიც ერთნაირია. არ არის, მართალი ხარ. ეს უფრო ის არის, რა ქვია, ესეთი მეც მაქვს ხოთა შორის. შავი და ისეთი პრაქტიკული არა იქნება და იქნება. შავიც მაქვს. ეს არის ზანოტი. რა გიდა ეს ფეხსაცმელი მითხარი? არ მახსოვს ეს ზანოტი, ეს როდი შემოვიდა? მე ვიცი რა არის ეს ფეხსაცმელი. ეს ფეხსაცმელი ღირდა 1250 ევრო. საიდან გახსოვს 2 წლის ფასი? Ну, ახალიც იგივე ღირს უბრალოდ. ეს არის ლაბუტინი. არა. ეს არის ფლაუერი, რომელიც აკეთებს რომელიც უბრალოდ კოპიას აკეთებს. რა მეცი ამაში, მეც მაქვს ფლაუერი $200. კი. რომელიც ჭირდება უბრალოდ ფერის გამო. თოთ ხარისხი ძალიან მომწონს. Ну, იტყუები, ხარისხი არის ძალიან კარგი. ხარისხი იცი რა, არ ვიცი, იმიტომ რომ მე ხომ ბიურჯელ ვერ ვიცი, მე ჩავით მოურჯელ და მე ჰაჰა, იგივე აცვი და ამიტომ ანუ ფეხსაცმელსაც აი ჩემს ხოლმე ფეხსაცმელს არა ერთხელ არა რა სად მიგახს ეს ფეხსაცმელები მე ეს მერე გადადის შემოდის მერე სხვა ანუ რჩება ის რომელიც მართლა ძალიან მიყვარდა ეს რომ დავინახე მივხვდი რომ აი ჩემზე იფიქრა მადლობა და სავარჯიშოთ ამით დარბი ხა არა არა სავარჯიშოთ არა კუსლებით არა არა სავარჯიშოთ მე სახში ვარჯიშობ ეს ვიცი ამით დაგხტევასი ამით რო დაგ ხან ევასე ხან ჩემი ანუ ვერ გაიგებ განები მშლიფებია და იყოს არგი. მე ხავას გავიტაცებ და წავედი. გოგო ტრუსიკებია შეიძლება. იყოს. იყოს არგი. აი რა რა რა. აი არგი. მე მოგხსნა ეს ძრაი შორი მე ზუსტად იქნებ რაღაცები რა. ეს სადღაც. მე მგონი ზომაც ერთი გვაქვს. და ზომა გაქვს? აა სამი. მე ხან 3 ხან 4 არ ვიცი რა სასუქანი. ხო, ნუ პერიოდ მეც ეგრევა. კიდე შეგიძლია. ზუსტად ასეთ იმას დედას ფიცავ. ნუ ხდება, ნახე, ეს არის იმიჯი. ვიცი, რითიც არის, მაგრამ კუჟავა, როგორი? კუჟავა, კუჟავა. კუჟავა, კუჟავა, აი ეგ იქნება. მაგრამ მე ვიცი, რომ ესეთი ხელი ფეხსაცმელი არ მიხდება. მეც მარტო ფოტოსესიის დროს მეცა და ალბათ ერთ-ერთი კიდე რა ვიცი რა ეხა მე ვიყვი რა ღირს ფასი აწერია 1955 ლირა ანუ ეს არის 1900 ლარი ზოდ 2000 ლარი რამდენი გაქვს ხო იქას არ მინდა რა თქვა ფასი არ მაქვს არაფერი რატო იმიტომ რომ ყველაფერი მიდის ბინის კრედიტში შარფი და ზემოდან აქვს შარფები და მასკიროვკა ახაც ეს რა არის? აა ეს ფეხის ყურები. შორენა ყავა მინდა, შორენა. ყავას ვერ მოგიძუღებ, ჭიქები არ მაქვს. ჭიქები რატო არ გაქვს? იმით. კვირატო არ. იმით რომ ჯერ ახალი სახლია.
მან ორი ჭიქა დავინახე, მამამ დავრეცხავე. ხან გარეთი ან დავრეცხავ, როგორც გინდა. მე არ ვეცხავ, ჭურჭლის მანქან არ ეცხავ. გააღე მე გავრეცხავ ხელით, სოფლელი გოგობა მიჩვეულო. კაი, ამებს გავრეცხავ. მაინც გამარიცხინა ვერთო ჩემ. მოდი როგორ შეიძლება ამა მე რა მოგს ამხნევა ეს მოდი როგორ შეიძლება რა მე საინტერესო ნახე კი ფანტასტიკური არა ვერაფერი ძალიან მოგყვებით ძალიან საინტერესო ისტორიას და აი დაიმახსოვრეთ აი ეს ქუკი ეს იყო ჩემი და მიიყვით მე არასარკო შენი გულისთვის უკეთელი გავრეცხე. არა, უშავს მე შენი გულისთვის შემიძლია უფრო დიდ რისკზე წასო. სულ გიცავ და იცი რა სამბობენ ხოლმე? ხო. შენ როცა გიცავ ხა? მაგრამ არ თქვა. როგორ მინდა რომ თქვა? არა, არ გინდა ხტები. როგორ მინდა რომ ხტები? არის შეტანა გინდა ამ ზამთარს. ზამთარ ბატარეები აქვს. ბატარეები უნდა და ბატარეები უნდა დავკიდე 60-ს გეკითხები. აა 60-ს. ასასმელი. ჩამომეთვალა ეს არის. აა არ ვიცი. გეგმაში რა გავს? აი რა არის? გეგმაში მაგ ერთი შუბა რომელიც ძალიან ძვირიერს. რა ღირს? აა სადღაც 12-დან 15-ამდე გააჩინა სიკვდილი. ლარი დოლარი ევრო. დოლარი. აა შენ გინდა როგორ ყველაზე გრძელი? არა, ყველას გძელი ამიდა. ამა როგორ იგი? ნუ მაშინ ბატარეებს ვეღარ გააყენებ და მოგიწევს ქურქით გათხო. ხო, არ უნდა ვერჩიო, ან ქურქით გათხო, ან ბატარეებით, რა ვიცი. ბატარეები ვერათიაფი და იცი რა ქენი მოკლე იყიდე და ბატარეებს მოგივა. მოკლე და ესე ამია. ხორხონად ბენზინული ვა. დაჭერი დასეთ ხო არის. ქურქები მეყვარს ძალიან. აი ძალიან. და ყველაზე ფული რო არ მქონდა, წავედი და განვედებით ავიღე ქურქი. ნუ მაშინ ეხავე მოყვები ამ ისტორიას. ცოტა ხანში შეველ და გამოძრები ხ გამოვიტან გამოვიტან ქურქს გამოიტანე ხო თქო გამოიტანე მე ჩემი ხელი შენი ხელიც და მანამდე მე მოყვები ეს ადმირო ჩავის მე ხო უკვე წარმოგიდგინე რას მიაწერე არაფერი ისე მოყვები ნინას ქურქში შენი ხელიც შენივე ხელიც კარგი გამომიტანე მომაქვს კარგი ხო? მოკლედ რამოდენიმე წლის წინ ვიყიდე ეს ქურქი, რომელიც ძალიან მომწონდა და ნუ პრეტენზიულია დამათახვებით და სულ ორჯერ მეცვა თუ მაქსიმუმ სამჯერ. წერს. არ მაინტერესებს შენი ლეოპარდის შუბა უნდა მომყიდო. აღონ მე როგორ შევაბი? კაი, რა თქინდა, ეხლა ცხელა, ზაფხული, ეხლა შუბა რა თქინდა? რა თქინდა მომყიდე რა? ცხოვრებაში არაფერი არ გამიყიდა და მანქანას როცა ვყიდი ხოლმე ისიც არ იყიდებოდ უარო აჩუქე და მართლა აი მაც დუნა ჩვეულებრივად 2000 ლარად მივყიდე, აი და დოლარად. მე თავი დროზე მე მივიღე 11000. ვიანი არის ეს? რა ბეწვია? ეს არის ეს რა არის? დრაგის. ეს ძალიან დიდი. თქვი კაი არა ვიცი. ეს ანუ ვიყიდე, ჩემი დავიმართე, ისე მიყვარდა. აღონ თიცი როგორია? აი ჩაიცმე. და გონია რომ არ გაცვია. აი აი კარგად ხარ. ესეც ესეა. ვიცი, ვიცი. ჩაიცმე და აა ზამიეცი მაქშუბაში მითხარი, არ მოგეშვები. კარგი, ეხლა არ გინდა. აი მითხარი, გეხვეწები. არ გინდა. მანქანა მოგივი მოვა ადამიანს მაქშუბის ფასად. ხადა, ორი მანქანა მოგაჩნია მანქანა. ორი მანქანა, რომელიც წნერ. საკმაოდ კარგი მანქანა, საკმაოდ კარგი ჯიპი. ანუ მეც 15000. კარგი არ მინდა, ანუ სა 15, 17 თუ გაჩუქეს. ძალიან ბევრი ლამაზი კაბა და არ ჩანს და გეხვეწები გავიტანოთ იქით და მანამდე შენ მოიფიქრე ხუთი ლუკი განსხვავებული სტილის გთხოვარ და გეზაროს. კარგი. ეს რა არის, ვინ არის? ჯოვანის კაბა, ძალიან საყვარელი. გამიეცი ამ კაბაში. ამ კაბას მე თუ ვიყიდი დიან შეს ვიყიდე. სხვა ვინ ეყიდე? სხვა ვინ ეყიდე სამას. გაგიჟებული ვარ ამ ბუს გარდერობს. ყველაფერი ესეთი ნაცრისფერია, რომ არც უბრალოდ უნდა გააბრჭყვიო. ეს გეცვა სადღაც თუ არ ცნობა. აა ეს მეცვა ამარაოს ქუძე. ნახე და შეგამანეს კაბა როგორ გავაფუჭე. შევაგდი საერთხის მანქანაში და აღარ არის კარგი ვარდისფერი. არაუშავს, ახლა კარგი ბეჟია. აი ეს კაბა არ ჩამიცვია ჯერ არსად. ეს დოლჩე კაბანასია. ეს არის გუჩის კაბა, რომელიც ახლა მეცვა ჟურნალ ოკეის რაღაც პატარა ფოტოსესიაზე. ეს გასას ბიანკა ბალიც როეცა.
მოხერი მომიტაზე რაღაცაზე რაღაცაზე აღარ მოხსადეცა ეს არის იცი რომ მელიკაბა ანუ ჯოხოს კლიპში რომ აცია ძილის დროს რაღაცა ძილის დროს რაღაცა ჩვეულებრივ რაღაცა აი რა ზამთრის მაქვს ზამთრის მაქვს რაღაც ასაცილო პიჟამოები ხო დათვები და რაღაც მიკი მაქვს ხო რაღაც არშიე გულები ზაფხულში ძაროცხალო მაინც გაცვიო რაღაც ზაფხულში არა ძირთაც წვები პირდაპირ ისე პენუარი არა პენუარი და ისე პენუარი მაინც უფრო მოუხერხებელია მაჩვენე მარტო საყვარელ ადამიანთან მე ესე მგონია მე მივიდა პირდაპირ შანსაძინებელში და მაჩვენე უდა ნახო რა ადევს იქ არაფერი წარდგა ხო ცხოვრობ ლანდოს ну рада всех ошерез ра არის ეს დათი მე არ ვიცოდი ახაც თუ შემოიყენებ იგონებს არაფერი არ დებს აქ აბსოლუტურად არაფერი არ დებს იცი რა იქიდან შემოვდივარ ხოლმე უკვე ჩაკვეჩაც ჩაც მუ დახურული და წეფი ისე მოკლედ, შორენას ისე და ამური ედკარა და რომ ამ ყველაფერს რა დაალაგებს არ ვიცი მე, მაგრამ ალბათ დამეთანხმებით ეს ყველაფერი შორენას ტანზე გაცილებით ლამაზად ჩანს ვიდრე საკიცე. თუ მე მეთანხმები გამოგვქმას, თავი არ არის კაბა. თავი ის ქალია, რომელიც მას ატარებს. ჩვენ კი ერთმანეთს შევხვდებით ზუსტად ერთ კვირაში, იგივე დროს, რა თქმა უნდა, მარაო რუსთავიორზე. დაგველოდეთ.